Diah Mholod Arda Idardozes, while a petty got a tema radio do it, itako melikishultanirta, da, while as a popular rule as a vitrodi me dueti, chance got a semashi radio dueti, dueti Leoni Guestomra dress, Saram Shidobis, Mogesalmevit, Saram Shidobis, Mogesalmevit, Princess is solid Gamovats had a home, while as a popular rule it came to Roshoa, duetem Swertwixenep, while the actual dress, me pick up. It's a good Mihari, well, a perimagra, since Hogargat, it's Ramhela Shroma, Nigma, Chade Bulida, Zalian Mihari, Adam, Madluba, Huela, Chains Gulshematkiver, so I say, Karga Che, Juarez, Cheni Projectir, as a Kargi, dear, which the Tavis Tavat, Hom Goni Levant, Cheni, Levant, Swerava, the Cheni, Saparel Nini, Piro, Rixim in the Mogilos, Patana Noe, Terme Maxos, Rotza, Nini, or Swadi, Trentanet, Stomra. Telo debodi da ai rogori akhla rotsa noe daibada no ai am shegznebebzarovis saobrot kho ai rogor sheitsvala da rogoria titoli dghe amjerad ukot kventis tkveni ojakhistvis sofaferebshi qovel dghe svanairia svanairia tendeba svanairia dghamdeba su amas vambob da lemas veubnevi kholme ro noe ro ariqo chven sxorebashi neta rogor varsebovdit tkveni era mosatsqeni iqo es sxoreba kho namdvilad egreya ta ko martla egreya da qvelaperi qvelaperi sruli am stqutsu qvelaperi shetsvala ratkma unda კარგი სკენდა პოზიტიური სკენდა ეს მართლა ნოე აი ალბათ ყველა თავის შვილზე ეს დახასიათება ესენოდის მაგრამ აი ზუსტად ეგრეა და ძალიან გვახარებს ნოე საპატივსაცემოდ შეიქმნა აქვე მინდა აღნიშნო ანუ ჯერ ადრია მაგრამ სიმღერა რომელიც დღეს გაჟღერდება ხო ჩვენს გადაცემაში რომელიც დღეს დაპრემიერდება და შესაბამისად რადგან ნოესთვის შეიქმნა ყველა პატარასაც ეძღვნება რა თქმა უნდა რა თქმა უნდა იმიტომ ძალიან ლამაზი და თბილი სიმღერაა და სხვა აი რა სიახლეებია თქო საკმაოდ აქტიური ჩახართ ტელევიზიით, YouTube არხზე, ძალიან ბევრი ნახვები აქვს თითოეულ თქვენ სიმღერას. მოდით სიახლეებზე ვისაუბროთ და იმ წარმატებაზე, რომელიც თავისთავად მოგიტანა დუეტმა ლევანმა. Ito Levani sakmo tsarmatebuli qo jgup sessionshi, mgoni sessioni agzelebs kho, ise aktorobas, magram ara ise rogor dueti Levani. Kho, imitoro session ekh gafantuli vart, ragats qela ara vart saxemtsiposhi, samtsukharot tu sabegnierot, magram me qovoltus vambob kholme ro ai autsobot movad ro shevikribebi da isevi mlamas kar simgherebs umgherebs chvens menels romeli zalyan uqvardat mat. Rat shekheba duet Leons da Leon project Leons pirveli shi kida ertkhel aghnishnao ro zalyan mikharia ro ეს თამამად ვიტყვი რომ ესე წარმატებული და ხარად წარმატებული პროექტი გამოდგა, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა შეიყვარა ყველა ჩვენი სიმღერა, ძალიან ბევრმა ადამიანმა შეიყვარა უშუალოდ ეს პროექტი და სადაც არ გავდივართ, აი ნინი უფრო ხვდება ამ ყველაფერს, აი ქუჩაში გავივლით თუ სადაც არ მივდივართ და ყველაზე კარგი ის არის რომ თქვენ გაგიმარჯოთ შვილო ღმერთმა და ეს რაღაცა გულით გულოცავენ და გილოცავთ შვილის საბადება აი ყველა ყველაზე მეტი დასაფასებელი მაინც ადამიანების უანგაროსიყვარულია ხო თუ არ ხდებით 11 წელი ნოეს დაბადება და რა შეიძლება სიახლეებს ნუ ვამბობ ხოლმე და კიდე ვიტყვი რაღაც დევიზად იქცა მოუსვენარი ქუთაისელი ვარ მეთქი და ერთი მანახე მოუსვენებული ქუთაისელი რომელია მაგრამ ისე ამიტომ ქუთაისში უფრო ხშირად ხარ ხოლმე ზუთფილში არა ნახევარი 50-50 შემოქმედებითად რეალურად ანუ რასაც ძირითადად იქ იქნება სიმღერები ხო ყველა სიმღერა 100% ეს სიმღერები რომელიც დუეტი ლეონი ჟღერდება შექმნილია ქუთაისში ერეკლე დიდიასთან ერთად იმიტომ რომ არა ერეკლე არც ერთი სიმღერა იმ სახით არ იქნებოდა რომელიც შეიყვარა ამ ადამიანებმა. გვინდა რომ მოვიკითხოთ დიდი სიყვარული. მოვიკითხოთ თუ გვისმენს ახლა. ამიტომ რა თქმა უნდა მოვიკითხავ დიდი სიყვარული ერეკლე არის ჩვენი ოჯახის წევრი ნოეს ნათლია იქნება აუცილებლად და უფრო გავამყარებთ ამ ოჯახებს. ნოე დაპირებ ნათლობას. ძალიან მალე. ხარით ექსკლუზივი სახით. ძალიან მალე ვფიქრობ რაღაც დეტალებს დავალაგებ და ძალიან მალე ვფიქრობ რომ გავაკეთოთ ნათლი. ესე იგი ერთ-ერთი ნათლია იქნება ერეკლე დიდია. მეორე ნათლია ვიცი? ბევრი ნათლია. შემოდი ნათლია ყოლება დაახლოებით. სხვათა შორის ამბები რომ არ შეიძლება, უმხოლოდ ორიო. ხო არა, მე მგონი შეიძლება.
خو დღეს დღეობით ისევ და ისევ ყველაზე პოპულარული სიმღერა როდის მე არის რომელმაც მე მგონი არა რეალურად დიდი რეკორდები მოხსნა არა მარტო ჩვენ შემოქმედებაში ზოგადად YouTube-ზე ძალიან პოპულარულია დაახლოებით ყველაზე ცოტა მილიონი ნახვა აქვს თვეში დღემდე გონი ემიგრანტები და გამომდინარე ხო ალბათ ალბათ გოლი გულის კივილი არის ჩადებული ამ რა თქმა უნდა და დამანადრება კი ემიგრანტები აი როცა მაგ სტატისტიკასაც ვამოწევ საქართველოს შემდეგ უკვე ემიგრანტებში არის ძალიან პოპულარული. Და ზუსტად ეგრეა. შემდეგ მოყვება იასამანი, ჩემი იქნები, გამიღი. არ ვი, აი ვერ ჩამოვთვლი. ხო, დუეტი ჩემი იქნები, რომელიც მე გამორჩეულად მეყავს. ხო, ხო, ყველა სიმღერა რაღაცა განსაკუთრებულად თავისი ადგილი აქვს და განსაკუთრებულად რაღაცა მორგებულია ყველა მსმენელზე და რავი, ალბათ გამოგვივიდასთან და გაგვიმართლასთან ერთად კარგი ნაფიქრიც არის. მოდით ახლა ვისაუბროთ ახალ სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებთ. ეს გახლავთ სიმღერა ამ გულს, რომ ათფო სიმღერა, რომელიც გადაცემის საწყის აღნიშნა ეძღვნება ნოეს და ყველა პატარას, ხო? რა თქმა უნდა, ნოეს და ყველა პატარას. ესე იგი, ამ სიმღერის იდეა რეალურად მოვიდა, ხო იცი, ვინცეცებს ის პაულობსა ყოველთვის. აი ესე წავაწყდი. აი ესე ხო, აი ხო იცი რომ წააწყდები. მე მგონი, TikTok-ზე წავაწყდი. კონკრეტულ გვარს, რაღაც გვარს, რაღაც იქ მელო, სხვა მელოდია იყო, მომეწონა ის მელოდია. გადავედი იმ გვარით მე YouTube-ზე და რაღაც აღმოჩნდა რომ რაღაც საინტერესო ამ ადამიანს აქ ძალიან საინტერესო გულბად თურსუნოვია ესეთი მომღერალია რომელსაც აქ ძალიან ლამაზი რაღაც გიტარასთან ერთად ღერი ძალიან კარგ ლამაზ მელოდიებს რა ნუ მე ავდექი მეც და რაღაცა ჩემებური კარგი ლამაზი ვერსია გავაკეთე აჩიკო ოშხერელმა იმუშავა
გიტარები აჩიკომ გააკეთა, ძალიან დახატა, აი დახატა მთელი სიმღერა, უნიჭიერესი ადამიანი და მოვიკითხავ დიდი სიყვარულით და შემდეგ არანჟირება უკვე ერეკლესთან ერთად რა თქმა უნდა გავაკეთეთ და გამოვიდა ისეთი როგორიც მე მინდოდა. ცოტა იერსახეთ შეულცვალე, ცოტა სხვა მუსიკაც შევიდა. ეს საავტორო უფლებების თემა როგორ არის? გარკვეულია, ყველაფერი გარკვეულია, რა თქმა უნდა მე ერთ-ერთ კომპანიასთან ვისთანაც ერთად ვარ, ის ანუ მათ მოაგვარეს ყველაფერი. მათ მოაგვარეს ყველაფერი და ისინი აგორებენ ამ სიტუაციას, იმიტომ რომ ამდენს ჩემი ტვინი ვეღარ აიტანს უკვე. ხდები და თვლი რომ არა ძალიან კარგი პრინციპში აქამდე იყო ეს პრობლემა საქართველოში რომ შემსრულებელმა ყველაფერი თვითონ უნდა მოაგვაროს და ამ შემთხვევაში თუ კი არსებობს სხვა ვიცაც შეუძლია რომ იფიქროს მაგაზე და შენ მუსიკაზე გადაერთო მთლიანად ისე ამხელას ნიშნავს თაკო ეგ როდესაც მართლა მე მივხვდი რომ ფიზიკურად მაშინ მუსიკასაც ვერ გავაკეთებ ისე კარგად და ის აზრები იდეები აღარ მოვა თუ ყველაფერზე ვფიქრე მე მგონი ყველაზე კარგი ნათქვამია ყველა ადამიანმა თავის საქმე უნდა აკეთოს აუცილებლად მაგრამ საქართველოს გამოდის ეს ყველაფერი ну гачни я ха чем შემთხვევაში ამ მიმართულებაში აღმოჩდნენ კომპანია ამ ეტაპზე ხო ეგრეა და მიგوارებენ რა თქმა უნდა მათ თავისას ამჯერულოთ და კარგად აკეთებენ ყველაფერს მოისმინა ამ ადამიანმა ეს სავარაუდოდ მოისმინა და აი შემდეგ რამოდენიმე კარგი სიმღერა აქვს და შეიძლება გავაგრძელოთ კიდე თანამშრომლობა არანაირად არ არის გამორიცხული მე იმდენად მესიამონა მისი სიმღერები ამ თავისი აზიური ელემენტები რაღაცით და რა შეეხება სიმღერას ჩანაფიქშიც მქონდა რომ რამე ლამაზი სიმღერა რა თქმა უნდა ვისთვის თუ არა ნოესთვის რო არ მემღერა ხო რაღაც უნდა მემღერა რაღაც უნდა გამეკეთებინა ყოველ შემთხვევაში მაგრამ გაკეთება ნიშნავს იმას რომ ჩემი მხრიდან სიმღერა იქნებოდა ყველაზე კარგი საჩუქარი და ყველაზე გულწრფელი სიხარული მისთვის და აი ზუსტად ეგ სიმღერა აღმოჩნდა ის რომ ამ გულს ხო ამ მელოდიაზე თვითონ მთავარ მისამღერზე ეგრევე მომივიდა ტექსტი ამ გულს რომ ათბობ ხო ამ სულს რომ ათკბობ აი ესეთ რაღაცა გავრით მე ესე და აქედან და ტექსტი შენ გეკუთვნის არა ტექსტი არის კეთი ჩხაიძის მაგრამ ხო ისეთ რაღაცა ფრაზებს რო აი აქედან ავაცხოთ მოდი აქედან ავაცხოთ და ძალიან კეთისა ძალიან მოეწონა და ულამაზესი ძალიან მაგარი ტექსტი გააკეთა აი ძალიან მითუმეტეს იცოდა რომ რისთვის და ვისთვის უნდა გვემღერა და კეთის დიდი მადლობა რომ ერთობლიობაში ძალიან ლამაზი და კარგი სიმღერა გამოვიდა თავის ტექსტი თავისი არანჟირები თავის გიტარით და რა თქმა უნდა როგორც ყოველთვის არც დააყოვნა და YouTube-ზე ძალიან ხო ერეკლე დიდიას რა თქმა უნდა არც დააყოვნა და YouTube-ზე უკვე პოპულარულია დაახლოებით 30,000 ნახვა აქვს დღეში სადღაც ჩემი გათვლით 2-3 კვირაში მილიონიან ციფს დაასახა ძალიან მაგარია ეს ამბავი ანუ ესე იგი ნოე დაიბადა თუ არა ეს სიმღერას დაიბადა ხო როგორც მე მივხვდი ჩანა ფიქრი ქონდა მანამდე ლევანს ხო და რომ უნდა გაეკეთებინა სიმღერა აღარ ჯერ დაнахვა უნდა და ესე იგი ნოესი და შემდეგ უკვე ნოეს დაბადებასთან ერთად ეს სიმღერა შეიქმნა. ანუ ეს არის იგი პირველი სიმღერა, რომელიც ნოეს დაბადებიდან შეიქმნა მის საპატივცემა. რა თქმა უნდა. და ყველა პატარასთვის აქვე გავაჟღეროდა. სანამ სიმღერას მოვისმენდეთ, მე რამოდენიმე SMS ამოვიკითხავ ხომ ახლა არ დამავიწყდეს. დუეტ ლეონს წარმატებები მიყვარს ეს ულამაზესი და უსაყვალესი წყვილი. განსაკუთრებით მახარებს პარასკევი ახალი სიმღერების გაპრემიერება და საღამოს გიგა შემოგვიერთდებაო, მიყვარხარო თამარა გწელს, კი ბატონო, გიგაც სავარაუდოდ შემოგვიერთდება და მოკლედ უყვარხართ ხალხს. გაიხარე, დიდი მადლობა ჩვენს უყვარხართ ხალხს თქვენ და რა შეხება სამომავლო გეგმებს. სამომავლო გეგმები, როგორც ყო, ხო, პირველი ეტაპი და მთავარი სამომავლო გეგმა, ჩემი ყველაზე ახლო მომავალში რაც მოხდება, დავაანონსე კიდეც, მე მგონი აქაც თქვი ეთერში, კეთდება ესეთი პროექტი YouTube-ზე, ანუ ჩვენი ლეონი ფემილი. სადაც უკვე რეალურ სივრცეში კონკრეტულ ჩვენ არ გშევია ხოლმე ახლა დღეს პირველად იყო ჩვენი ლაიკ პეიჯიდან ჩვენი ლაივი ხო არ ვართ ესე ლაივებს არ ვაკეთებთ ხოლმე და ანუ დღეიდან დაიწყეთ დღეიდან დაიწყო ლაივები და დღეიდან ჩაედა ანუ სული ჩაედგა ალბათ ამ ლეონი ფემილის იმ სიტუაციას ნელ-ნელა რომელსაც ჩვენ დავხვეწავთ და გავაკეთებთ და ეს არის ერთ-ერთი მთავარი გეგმა რომელიც ახლა მომავალში იქნება და მთავარი და უმთავრესი და ნელ-ნელა ეს რეგულაციებიც იხსნება ნება და რაიმეს ხომ არ გეგმავთ ან კონცერტს აი ზუსტად მაგასთან დაკავშირებით შემოთავაზებები გვაქვს
აი ნუ საზღვარგარეთ. საზღვარგარეთ, ხო, არის შემოთა. აქაც არის რამოდენიმე ზარი, რამოდენიმე ზარი, ათეული ზარიც გაჟღერდა, უბრალოდ აი ეს რეგულაციებია, ხო ხვდები, რაღაცა გააჟღერებს და თუ ეს თქვა ესე იქნა, დაბევების სიტუაცია იყო რა, იყო რამოდენიმე ზარი და საზღვარგარეთ მართლა არის, აი ძალიან ძალიან ყვარები ვართ ემიგრანტებს და უღრმესი მადლობა ამ სიყვარულისთვის, როგორც კი ოდნავ მაინც დაალაგდება ეს რეგულაცია, მე მგონი რომ უკვე საფიქრალი იქნება იმაზე, რომ აი ნოეს სიტუაცია როგორ დავალაგოთ. ალბათ ძიძა ხა იქნება გამოსავალი. ეგრე რომ, იმიტომ რომ როცა ვქმნით შემოქმედებას და როცა ეს ადამიანებს უყვარს, თავარი მეორე ეტაპი, მთავარი ეტაპი არ გვესწავლება. აბა რა, გეთახმები. მიტანა მათთან. კი, თავისთავად და ეს გასვლითი კონცერტები ყველაზე მეტად განხარებს ემიგრანტებს. იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაწილი ემიგრანტების, რომელსაც თუნდაც აი ჩვენ არ დაიდარდოში, ძალიან ბევრი ემიგრანტი გწერს, ბევრი ემიგრანტი გვეფერება და ძალიან უყვართ მათ არ დაიდარდო, ფაქტიურად არ დაიდარდო არის დამაკავშირებელი ხაზი. რა თქმა უნდა. და თავისთავად მათ ყოველთვის უხარიათ, როცა საქართველოდან ჩადის მათთვის აყვარელი შემსრულებელი. მადლობა მოგზანებისთვის. მე იმედი მაქვს შემდეგში იქნება და ნოესთან ერთად მოხვიდე. ძალიან საინტერესო იქნება რა. მართლა საინტერესო და კარგი იქნება, ყველას პირდებით, ხო? ჩემი იდეა არის ეგ ახლა. Ну, არ დაიდარ. ტელევიზიაში ყავდა. არა, რადიოსიცეს ჯერ არ ყოლი. ასე რომ მე შენ პირდით და შესაბამისად ნოესთან ერთად გელოდებ და ნოე მოვიდეს მარტო. არა, ნოე რომ მარტო მოვიდეს. ტელევი უნდა გავიდეს, ხო? მალე მოვა. ასე რომ შემდეგში უკვე სამივეს გელოდებით, როგორც ტრიო. მე ვფიქრობ რომ მაუ დაამღერებთ კიდეც ნოესაც და ძალიან საინტერესო იქნება ნოესთან ერთად სიმღერა და თქვენს პატარას ჯანმრთელობა მინდა უსურო ყველაფერი საუკეთესო ცხოვრებაში ლამაზი ფერადი ცხოვრება ნოეს და ყველა პატარას და მადლობა სიმღერისთვის რომელსაც ახლა ჩვენ დავაპრემიერებთ ჩვენს გადაცემაში კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს კომპოზიტორი გახლავთ ვაიმე როგორ გულბათ თურსუნოვი გულბათ გულბათ აჰა თურსუნოვი ტექსტი ეკუთვნის ქეთი ჩხაიძეს არანჟირება ერეკლენ დიდიას და ჯგუფ სეიშენის სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა რომელიც აი ახლა დაპრემიერდება ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი რადიო ლეონი აბა როგორ ირითმება მადლობა კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებთ ჩვენი გადაცემა დასრულდა